გორში წერეთლის ქუჩაზე ურნები განთავსდა. ქვის კონსტრუქციის 6 ურნა გორის ახალგაზრდულმა მოძრაობამ დროა პროექტის გორის სუფთა და უსაფრთხო ქალაქის ფარგლებში შეიძინა, რომლებიც მერიის შესაბამისი სამსახურის მხარდაჭერით განათავსა. ურნების საერთო ღირებულებამ 2100 ლარი შეადგინა. წერეთლის ქუჩა ურნების განთავსების ადგილად საჭიროებიდან გამომდინარე შეირჩა. მოკვლების და დაკვირვების შედეგად გამოიკვეთა, რომ აღნიშნულ ქუჩაზე მიუხედავად მისი დატვირთულობისა არც ერთი პატარა ურნა დგას. პროექტი გორის სუფთა და უსაფრთხო ქალაქის 7 თვის მანძილზე ხორციელდებოდა, რომლის ფარგლებში ციცუფთავის დაცვის და საგზაო უსაფრთხოების მიმართულებით რიგი ღონისძიებები ჩატარდა. ჩვენ ქალაქის 10 ქუჩის მოკვლევა განვახორციელეთ, როგორც საგზაო უსაფრთხოების მიმართულებით, ასევე დასუფთავების მიმართულებით. ჩვენს მიერ შესწავლილი ქუჩების საფუძველზე ჩვენ მერიას წარუდგინეთ რეკომენდაციები, სადაც მოხდა უკვე შემდგომში ჩვენი შეთანხმება გარკვეული საკითხების გათვალისწინებასთან დაკავშირებით. ის, რომ ქალაქში არის პრობლემა დიდი და პატარა ურნების ნაკლებობა, ეს ცხადია. ჩვენმა ორგანიზაციამ 6 პატარა ურნა შეიძინა და წერეთლის ქუჩაზე განათავსა, სადაც არც ერთი პატარა ურნა არისო. ქუჩაზე მოკლევის შედეგად გამოვლინდა, რომ არ არის პატარა ურნები, ანუ პრაქტიკულად მხოლოდ 3 დიდი ურნა იყო, ამიტომაც შევიძინეთ 6 ურნა, რომელიც არის მაქსიმალურად კარგი ამ ქუჩის შესაფერისი და ეს ურნები განვათავსეთ ამ ქუჩაზე.